მოგესალმებით, მზადვარ გიპასუხოთ კითხვებზე. მოგესალმებით, ტელეკომპანია იმედი, მარიამ ბუხაძე. უშუალოდ რომ გითხრათ შეხვედრასთან დაკავშირებით, რა პრობლემები მოისმინეთ ბიზნესისგან და გზა რა არის იმ პრობლემებიდან, როგორ უნდა გამოხვიდეთ, რაზე იმსჯელეთ, რაზე შეჯერდით, როგორც თავად გითხრათ, გაგრძელდება დიალოგი და კიდევ იქნება შეხვედრები, მეტი დეტალი რა შეგიძლიათ რომ მოგვაწოდოთ? დიახ, ჩვენ გქონდა მსჯელობა ბიზნესის ფართო წარმომადგენლობასთან, პრემიერ-მინისტრმა წარმართა, ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დიალოგის რეჟიმში შეხვედრა, სადაც წარმოდგენილი იყო საქართველოს უმსხვილესი ბიზნესი, აქ იყვნენ სხვადასხვა პოზიციაზე, სხვადასხვა მოსაზრებაზე მყოფი ბიზნესმენები, ადამიანები, რომლებიც უჭერენ ხელისუფლების კურსს მხარს, ადამიანები, რომლებსაც კითხვები გააჩნიათ, ამიტომ საკმაოდ საინტერესო დიალოგის რეჟიმში ვფიქრობ, რომ ფაქტიურად პასუხი გაეცა ყველა იმ საკითხს, რაც დღეს ქართულ ბიზნესს აწუხებს, იგივე რაც ალბათ საქართველოს საზოგადოების დიდ ნაწილს. განსაკუთრებით საუბარი იყო პერსპექტივაზე და მომავლის ხედვაზე, მათ შორის ხელისუფლების კურსზე, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ სამწუხაროდ მიუხედავად ბევრი განმარტებისა, მიუხედავად ხშირი კომუნიკაციისა, ამ საკითხებზე ხდება აპელირება, მათ შორის ოპოზიციური ძალების თუ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების წარმომადგენლების, აქედან გამომდინარე, პრემიერ-მინისტრმა ძალიან დეტალურად განმარტა ჩვენი ხელისუფლების კურსი. ის რომ ჩვენ ერთგული ვართ ჩვენი დაპირებების, რომელიც საარჩევნოდ ხალხს მივეცით, ის რომ ჩვენ ღირსებით და კეთილდღეობით ევროპაში მივდივართ და ეს გზა აუცილებლად იქნება წარმატებული და საბოლოოდ ჩვენ მივაღწევთ იმ შედეგებს, რომელსაც ვგეგმავთ. ამ ყველაფერზე პრემიერმა ძალიან დეტალურად და ამომწურავად ისაუბრა, რა თქმა უნდა, შევეხეთ მიმდინარე პროცესებს, უკიდურეს პოლარიზაციას, რომელიც საზოგადოებაში არსებობს და იმ გამოწვევებს, რომელიც სტაბილურობასთან დაკავშირებით დღეს ჩვენს ქვეყანაში არის, რა თქმა უნდა, როგორც ბიზნეს, ისე საზოგადოების ყველა ჯგუფს სურს სიმშვიდე და სურს, რა თქმა უნდა, კეთილდღეობა ჩვენს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, თუ რა პოლიტიკურ პლატფორმაზეა სხვადასხვა ჯგუფის, ჩვენი საზოგადოების თუ ბიზნესის, მე ვფიქრობ, რომ სურვილი ყველას ერთი აქვს, რომ ამ ქვეყანაში იყოს მეტი კეთილდღეობა და ალბათ სტაბილური და პროგნოზირებადი განვითარების გარემო. რა თქმა უნდა, ეს ბიზნესის დიდ ნაწილს აწუხებს, ბიზნესი გრძნობიარეა პოლიტიკური მოვლენების მიმართ, ჩვენ გვესმის, რომ ზოგადად ეკონომიკური პროცესები არის გრძნობიარე და შესაბამისად მშვიდობა და სტაბილურობა უპირველესი წინაპირობაა იმისთვის, რომ ჩვენ ეკონომიკური განვითარება გავაგრძელოთ და აქედან გამომდინარე, ეს იყო, რა თქმა უნდა, დისკუსიის საგანი, ასევე, რა თქმა უნდა, ის თუ რას ველოდებით, როგორია ჩვენი მოლოდინები და პრემიერ-მინისტრმა საკმაოდ დეტალური ანალიზი გააკეთა მიმდინარე პროცესების, სიტუაციის, მათ შორის ვისაუბრეთ პროგნოზებზე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ბიზნესის დიდი ნაწილისთვის იყო საკმაოდ დამაჯერებელი. თუმცა, როგორც ბიზნესმენებმაც გააკეთეს განცხადება შეხვედრის დასრულების შემდეგ, იქიდან გამომდინარე, რომ ბიზნესში არიან ადამიანები, მათ შორის მსხვილი ბიზნესის ხელმძღვანელები, რომლებსაც განსხვავებული მოსაზრებები გააჩნიათ. ამიტომ დიალოგი, რა თქმა უნდა გაგრძელდეს. ამაზე სრული მზადყოფნა იყო პრემიერ-მინისტრის მხრიდან, თუმცა ჩვენ ადრეც ბევრჯერ მოვისმინეთ, რომ პრემიერი დიალოგისთვის და დისკუსიისთვის საზოგადოების ყველა ჯგუფთან არის მზად, მათ შორის, რა თქმა უნდა, ბიზნესთან. აქედან გამომდინარე, გადაწყდა, რომ მომავალშიც დაიგეგმება შეხვედრა, სადაც უფრო მეტად განსხვავებული აზრის მქონე ბიზნესმენები იქნებიან ჩართულები, იმისთვის, რომ მათ მიიღონ განმარტებები იმ პოლიტიკაზე, რომელიც დღეს ქვეყანაში ხორციელდება და ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები მიიღებენ იმ ამომწურავ ინფორმაციას, რომელიც მათ ალბათ მომავალ თავიანთ გადაწყვეტილებებში მიეხმარება, რომ სტაბილურად გააგრძელონ ბიზნესის კეთება და ინვესტირება ჩვენს ქვეყანაში.
მოვისმინეთ პოზიციები, მათ შორის შეხვედრიდან გამოსული ბიზნესმენების მხრიდან. თუ იყო აი ამ შეხვედრაზე საუბარი არჩევნებთან დაკავშირებით, თქვით რომ განსხვავებული პოზიციები აქვთ ბევრს, მათ შორის მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და მათ შორის თქვენს და აღნიშნეს ისიც, რომ შესაძლოა შედგეს საჯარო დისკუსია, სავარაუდოდ ღია ეთერში. თუ შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით მოგვაწოდოთ დამატებითი ინფორმაცია იქნება თუ არა მსგავსი რამ აი ამ ბიზნესმენებსა და თუნდაც პრემიერ-მინისტრის მთავრობის მეთაურს შორის, რომელიც გაიმართება. თუ გაქვთ მეტი ინფორმაცია ამის შესახებ. დიახ, რა თქმა უნდა, შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ასეთი შეთანხმება ნამდვილად შედგა, რომ ეს დისკუსია გაიმართოს უკვე საჯაროდ, ისე რომ მოსახლეობის ფართო ფენებს ჰქონდეს საშუალება, რომ ამ დიალოგის მომსწრე იყოს. Ვფიქრობ, რომ ეს საზოგადოებისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ დახურულ კარს მიღმა შეხვედრის დეტალების შემდგომ გადმოცემით საზოგადოებასთან მიტანა არ არის, რა თქმა უნდა, ისეთი ეფექტური, როგორც შეიძლება ეს იყოს იგივე ღია ეთერში დისკუსია, მათ შორის განსხვავებული აზრის მქონე ბიზნესმენებთან. ვფიქრობ, რომ ოპონირების რეჟიმში უფრო ეფექტურია, რომ საზოგადოებას გავაგებინოთ იმ პრობლემების შესახებ ინფორმაცია, მათ შორის ხელისუფლების პოზიციები უფრო ნათლად იყოს წარმოჩენილი, ამიტომ ვფიქრობ, რომ კარგი ფორმატია, ამაზე პრემიერ-მინისტრი დათანხმდა და ეს შეხვედრა უახლოეს ხანებში გაიმართება, ბიზნესი თვითონ გადაწყვეტს, ვინ იქნებიან წარმოდგენილი ბიზნესის სახელით. და რა თქმა უნდა, ასეთ შეხვედრას ჩვენ ვიხილავთ. რაც შეეხება არჩევნებთან დაკავშირებით საკითხს, იცით რომ დღეს რა საკითხებიც აქტუალურია ჩვენ საზოგადოებაში, ყველა საკითხს შეეხო დღევანდელი შეხვედრა. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ერთ-ერთი საკითხი იყო, მათ შორის შესაძლებლობა არჩევნების ხელახლა ჩატარების თუ არ ჩატარების, ხო? იცით რომ გარკვეულმა ჯგუფებმა ამასთან დაკავშირებით ფაქტიურად მოძრაობა წამოიწყეს იმ არჩევნების ხელახლა დანიშვნის მოთხოვნით, რომელსაც რაღაც მე ვფიქრობ, რომ გააზრებული რაღაცა პოზიცია ალბათ არ გააჩნია, გააზრებული საფუძველი ამაში არ არის. აქ ძალიან კაფიოდ განიმარტა პრემიერ-მინისტრის მხრიდანაც, რომ ჩვენ ვეყრდნობით ობიექტურ შეფასებებს და ობიექტურად უნდა შევაფასოთ მათ შორის ჩვენი რეალობა. კერძოდ იცით რომ ამაზე არაერთჯერ თქმულა, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ყველაზე უფრო ავტორიტეტული ორგანიზაცია, რომელიც არჩევნების ჩატარების ხარისხს ამოწმებს და ადასტურებს, ეს არის ეუთოს ოდირის მისია, რომელმაც საბოლოო დასკვნა წარმოადგინა, თუმცა საზოგადოებისთვის მათი წინასწარი შეფასებები დიდი ხნით ადრე იყო ცნობილი, რომელმაც მე ვფიქრობ, რომ ყველა კითხვას გასცა პასუხი, რომელმაც აღწერა მათ შორის საარჩევნო პროცესი, მაგრამ უმთავრესი რაც უნდა იყოს საფუძველი არჩევნების ლეგიტიმაციის, ამ დასკვნაში მე ვფიქრობ, კაფიოდ არის წარმოდგენილი ის, რომ არჩევნები კონკურენტულ გარემოში ჩატარდა, არავის არ შეეზღუდა არჩევნებში მონაწილეობა, მათ შორის თავისი პოზიციების გამოხატვა და ის, რომ უამრავი დამკვირვებელი, ყველა საარჩევნო უბანზე დასტურებს იმას, რომ არჩევნები არის ლეგიტიმური, მათ შორის ის, რომ არჩევნების შედეგი კითხვის ქვეშ არ დგას და ამას ამყარებს ისიც, რომ ოპონენტებიც თავის მხრივ ადასტურებენ იმას, რომ უპრეცედენტოდ მაღალი იყო აქტივობა, ანუ ამაში ყველა თანხმდებით და შესაბამისად ის სისტემა, რომელიც იყო წარმოდგენილი, იყო მაქსიმალურად ხარისხიანი და გამართული. აქედან გამომდინარე, ახლა ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ შემთხვევაში უსაფუძვლოდ ვისაუბროთ არჩევნების იმდენჯერ გამეორებაზე, ვიდრე ვიღაცისთვის სასურველი შედეგი არ დადგება, თუმცა რა გვესმის, რომ ეს სერიოზული მოთხოვნა ვერ იქნება და აქედან გამომდინარე ეს არ არის დღეს განხილვის საგანი, ეს მე ვფიქრობ, რომ ბიზნესმენებმა ძალიან მკაფიოდ გაიგეს და ამასთან დაკავშირებით ჩემი აზრით ბიზნესის იმ ნაწილს, რომელიც დღეს იყო წარმოდგენილი შეხვედრაზე, კითხვა აღარ გააჩნია. მოგესალმებით ბატონ ლევან, ელინე გოგბერაშვილი, BMG. გასაგებია, რომ ხელახალი არჩევნების ჩატარება შესაძლოა უსაფუძვლო მოთხოვნა იყოს ბიზნესის მხრიდან, თუმცა ეს არის ერთ-ერთი გზა დეესკალაციისკენ, პროცესების დეესკალაციისკენ და ამას ხაზგასმის აღნიშნავენ ისინი. თუმცა მე მინდა გკითხოთ, აი შეხვედრამდე ბიზნესის წარმომადგენლებმა ჩვენთან თქვეს, რომ ისინი მოვიდნენ მოსასმენად მთავრობის წარმომადგენლებისგან, რომ როგორ ხედავენ შექმნილი კრიზისიდან გამოსავალს. აი ჩვენს გვაინტერესებს მედიას თქვენ როგორ ხედავთ, იმიტომ რომ თუ გაქვთ მათ შორის წინასწარ გათხრები გაკეთებული, რა შესაძლო სავარაუდო ზარალი მიადგა ამ ბოლო მოვლენების შედეგად ქვეყნის ეკონომიკას, ბიზნესს და ასევე მაინტერესებს
სანქციების გავლენაზეც კითხოთ, ჩვენ ვიცით, რომ მათ შორის მაგნიტსკის არის სანქცირებული მთავრობის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, ასევე ის სხვადასხვა პირები ხელისუფლებიდან. აი ამ სანქციებს ასევე რა გავლენა ექნება ქვეყანაზე, ქვეყნის ეკონომიკაზე, ესეც საინტერესოა თქვენგან მოვისმინოთ და კი, რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად გულწრფელი ვიქნები და რა თქმა უნდა, ჩემ შეფასებებში, აქედან გამომდინარე, მე არ დავიწყებ იმის მტკიცებას, რომ იგივე ბოლოდან რო დავიწყოთ მაგალითად სანქცია, რომელიც ჩვენი გუნდის წევრის მიმართ იქნა გამოყენებული, არ არის დამაზიანებელი, მათ შორის ეკონომიკური პროცესებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნისთვის, ზოგადად ქვეყნის რეპუტაციისთვის შემლახველი სამწუხარო ფაქტია ეს ნამდვილად. თუმცა მე არათუ იმედი მაქვს ფაქტიურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაწყვეტილება ამერიკის ახალი ადმინისტრაციის შემდეგ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მე დიდი მოლოდინი მაქვს, რომ ამერიკის ახალ ადმინისტრაციასთან ჩვენ გვექნება ძალიან ღია გულწრფელი დიალოგი, ინფორმაციის გაცვლა, რაც მოგცემს საშუალებას იმის, რომ ჩვენ გადავტვირთოთ ჩვენი ურთიერთობები და თანამშრომლობის კიდევ უფრო მაღალ ხარისხზე ავიყვანოთ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენი ურთიერთობა. ეს იქნება მნიშვნელოვანი ალბათ გზავნილი, მათ შორის სხვა ქვეყნებისთვისაც და აქედან გამომდინარე ზოგადად საერთაშორისო ასპარესზე ქვეყნის რეპუტაციის გაუმჯობესება მოხდება ამ კუთხით. ეს რა თქმა უნდა იქნება მნიშვნელოვანი გზავნილი ასევე საინვესტიციო საზოგადოებისთვის და თქმა უნდა დადებით პროცესებს ველოდებით ჩვენ ეკონომიკაში. ან დადებით გავლენას მოახდენს მათ შორის ეკონომიკურ პროცესებზე. თეორიული შანსი ნამდვილად არსებობს, რომ შესაძლოა ამ ციდან ამოიყვან მაგალითად იგივე ჩვენი დიახ, თუ დამამთავრებინებთ ბოლოს სრულად გაგდა შემდეგ ხდება მანამდე რეპუტაციული ზიანი. არა, თქვენ არ დამასრულებინეთ, ხო? მე აბსოლუტურად მე მინდა რომ სრულად ამომწურავად გაგცეთ თქვენ კითხვაზე პასუხი. აქედან გამდგითხარით რომ გულწრფელი ვიქნები, გულწრფელი ვარ რომ ვამბობ რომ დღეს რა თქმა უნდა შექმნილი ვითარება ნეგატიურად მოქმედებს ჩვენს ეკონომიკაზე. აქედან გამომდინარე ასეთი ტიპის დიალოგი, როგორც დღეს იყო მათ შორის ბიზნესთან არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისთვის რომ მოხდეს პროცესების დეესკალაცია, ხო? ჩვენ გვინდა რომ დასტაბილურდეს პროცესები იმისთვის რომ ქვეყანა დაუბრუნდეს განვითარების ნორმალურ რიტმს. აქედან გამომდინარე ამის ერთადერთი ალბათ გამოსავალი არის დიალოგი, მეტი დიალოგი, კომუნიკაცია, საზოგადოების პოლარიზაციის შემცირება, საზოგადოებაში პოლარიზაციის ასეთი ხარისხის შემცირება, თუმცა პოლარიზაცია ვხედავთ რომ სამწუხაროდ ძალიან ესეთი გავრცელებული რამ არის დღევანდელ მსოფლიოში, ბევრ ქვეყანაში, მაგრამ ამას სჭირდება რა თქმა უნდა მეტი დიალოგი იმისთვის რომ ჩვენი საზოგადოების გარკვეულ კონსოლიდაციას მივახციოთ, განსაკუთრებით კრიტიკულ მნიშვნელოვან სტრატეგიულ თემებზე და ამისი ჯერა მე ოპტიმისტი ვარ ამ კუთხით რომ ეს შესაძლებელია. იქიდან გამომდინარე რომ განმასხვავებელი ფუნდამენტური ორ პოლარულ ჯგუფს შორის არ არსებობს. იმიტომ რომ ჩვენი ხელისუფლება მკაფიოდ აცხადებს რომ ჩვენი ამოცანა არის ასევე ევროინტეგრაცია, ჩვენი პოლიტიკური კურსი არის დასავლეთისკენ და ამასვე ითხოვს გარკვეული ჯგუფები ჩვენი საზოგადოების, რომელიც რა თქმა უნდა დღეს მონაწილეობს პროტესტში. აქედან გამომდინარე, როდესაც ფუნდამენტურ საკითხზე ჩვენ არ გვაქვს პრინციპული განსხვავება, ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ დიალოგის რეჟიმში ვფიქრობთ რომ მეტად მოვახდინოთ საზოგადოების კონსოლიდაცია. აქ მნიშვნელოვანი განსხვავებაა გზაზე, მეთოდზე, თუ როგორ ვახცევთ ამ შედეგს და ვფიქრობ რომ დიალოგის რეჟიმში ჩვენ შეიძლება ჩვენ საზოგადოებას უფრო მეტად დაუხსნათ, დავარწმუნოთ ჩვენი გზის ისტორიაში. ერთი, მეორე რა თქმა უნდა ამას და ეს იქნება იმ შემთხვევაში ეფექტური თუ ამას ექნება გარკვეული შედეგები. ანუ ჩვენ გვინდა მეტი შედეგი ამ გზაზე, მათ შორის ეს უნდა იყოს საერთაშორისო აღიარების კუთხით, ანუ მხარდაჭერის კუთხით, თუ გინდათ ასე დავარქვათ, იმიტომ რომ საერთაშორისო მხარდაჭერა რა თქმა უნდა ჩვენ საზოგადოებას უფრო მეტად გაამხნევებს და მისცემს იმის იმედს, რომ ჩვენი გზა არის წარმატებისკენ მიმავალი გზა. ეს რა თქმა უნდა მოხდება და მოხდება ეფექტიანი დიპლომატიით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და იცით რომ პოლიტიკური ლანდშაფტი მნიშვნელოვნად შეიცვლება 2025 წელს. აქედან გამომდინარე ჩემი მოლოდინები არის ის რომ ჩვენ საზოგადოებასთან დიალოგის პარალელურად ვაჩვენებთ რომ საერთაშორისო ასპარესზე ჩვენ გვექნება მნიშვნელოვანი აღიარება, მნიშვნელოვანი მხარდაჭერა. ყველაზე მეტად ალბათ ჩვენ საზოგადოებას, განსაკუთრებით ალბათ ბიზნესს, საზოგადოების ბევრ ჯგუფს დღეს ქვეყანაში აწუხებს პოტენციური იზოლაცია. რა თქმა უნდა, ამასაც გაეცემა პასუხი, რომ ქვეყანას არ ექნება იზოლაციის რისკი. პირიქით, საქართველოს შეძლებს აქტიურად თანამშრომლობს თავის სტრატეგიულ პარტნიორებთან, აღადგეს
და კიდევ უფრო გაუმჯობესდეს პარტნიორობის რეჟიმი, მათ შორის და პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ამიტომ ამ მოლოდინებზე დავთვალიერებით მე გეტყვით, რომ ის პროცესები, რომელიც დღეს რა თქმა უნდა ნეგატიურად ისახება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე, ბიზნესზეც, ასევე და ბევრი ბიზნესი დღეს რა თქმა უნდა არ რთულ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, ეს არის განსაკუთრებით სტუმართმასპინძლობის სექტორი, რითეილი, რომელზეც ეს პროცესები აისახება პირდაპირ. მე ვფიქრობ, რომ მომავალში 25 წლის განმავლობაში ეს უკვე რა თქმა უნდა პირიქით შეიძლება. ხო, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ჩვენ ახლა სამინისტროში ვაკეთებთ შეფასებებს და ანალიზს, გვაქვს ასევე შეხვედრა სხვადასხვა ჯგუფებთან, ამ კვირის განმავლობაშიც მე მაქვს გარკვეულ ბიზნეს ჯგუფებთან შეხვედრები, კონკრეტულად მათ ისეთ ჯგუფებთან, რომლებსაც პირდაპირ ისახებოდა პროტესტი, ხო გვესმის, რომ მეტნაკლებად აისახა ეს ბიზნესზე, ყველაზე ერთნაირად და ერთი პროპორციით არა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიმსჯელებთ, რა შეიძლება ასეთ ბიზნესს დაუშვათ როგორ შეიძლება ასეთ ტიპის ბიზნესებს მივეხმაროთ, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ გვესმის, რომ როდესაც ჩვენი მდგომარეობა შეიცვლება და სტაბილურდება, პროცესები ნორმალიზდება, ჩვენი ქვეყანა გააგრძელებს ეკონომიკურ ზრდას, იქიდან გამომდინარე, რომ ფუნდამენტური წინაპირობები მაღალი ეკონომიკური ზრდის შენარჩუნებულია ჩვენთან. ანუ იცით, რომ ჯერ კიდევ საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა ვაჩვენეთ 2024 წელს და მაღალი ეკონომიკური ზრდით დავასრულეთ მიუხედავად ბოლო ორი თვის შედეგებისა, რომელიც რა თქმა უნდა ჯერ არ გვაქვს, მაგრამ გვექნება, ანუ აქედან გამომდინარე, ჩვენ 25 წელს უნდა გავაგრძელოთ ისევ მაღალი ეკონომიკური აქტივობა, რაც ეკონომიკურ ზრდაში ითარგმნება. კითხვაც მექნება, ანაკლის სპორტზე მინდა გითხოთ. პრინციპში წლის ბოლოა, ბევრი არ არის დარჩენილი წლის ბოლომდე. რა ეტაპზე ვართ პარტნიორის შერჩევის პროცესში და ის მოვლენები, რომელიც ვითარდება ქვეყანაში, ხომ არ აფერხებს ამ პროცესს? ბუნებრივია, მე ახაც ძალიან პირდაპირ ვიტყვი, რომ როცა ბიზნესები საუბრობენ დღევანდელ მოვლენებს აფასებენ, ისინი საუბრობენ იმაზე, რომ საინვესტიციო გადაწყვეტილებები შეიძლება გაიწელა. მე რაც ინფორმაცია მაქვს, ძალიან მსხვილ მნიშვნელოვან საინვესტიციო პროექტებზე ფაქტობრივად არც ერთი გადაწყვეტილება არ არის გაუქმებული, თუმცა შეიძლება რა თქმა უნდა მან ამ პროცესებმა იმოქმედა გადაწყვეტილების მიღების სიჩქარეზე, მაგრამ როგორც მოგახსენეთ, ჩვენ აქ ოპტიმისტურად ვუყურებთ სურათს, როგორც კი სიტუაცია დასტაბილურდება და ამისი ყველა წინაპირობა არსებობს, ეს საინვესტიციო გადაწყვეტილებული რეალიზდება და აქედან გამომდინარე 2025 წელს მათ შორის ეს ნაწილი იქნება ძალიან პოზიტიური. რაც შეეხება კონკრეტულად ანაკლიის პროექტს, ის მიდის როგორც იცით კანონმდებლობის ქართული კანონმდებლობის შესაბამისად, ეს არის საჯარო და კერძო თანამშრომლობის შესახებ საქართველოს კანონის მიხედვით გამოცხადებული კონკურსი. ჩვენ გვყავს ერთი პრეტენდენტი კომპანია, რომელთანაც მიდის დაზუსტებებზე მუშაობა. მორიგი ფაზა დაზუსტებების უნდა დასრულდეს იანვრის ბოლოს, ანუ ჩვენ ვიცით, რომ ამ პროცესში ყავს ორი საერთაშორისო კონსულტანტი კომპანია აყვანილი, მათ შორის ერთი არის ჰოლანდიური კომპანია, რომელიც ძირითადად შინაარსობრივ ნაწილზე მუშაობს სამინისტროსთან, მათი შეფასებები ხდება ისინი აფასებენ წინადადებას და შესაბამისად ისინი აკეთებენ მათ შორის კითხვას თუ რა უნდა დაზუსტდეს იმისთვის რომ სულად შესაბამისობაში იყოს თავდაპირველ საკონკურსო მოთხოვნებთან მიღებული წინადადება. ჩვენ ვართ ახლა წინადადებების მიღების ზუსტად ეტაპზე, RFP ეტაპზე. აქედან გამომდინარე ჩვენ მორიგი ვადა მივეცით კომპანიას უკვე გამოკვეთილი კითხვების დასაზუსტებლად, განახლებული წინადადების, ეს იყო მეორე თუ მესამე დაზუსტება იმისთვის, რომ საბოლოოდ მივიღოთ ისეთი ხარისხიანი წინადადება, რომელიც, რა თქმა უნდა, საქართველოს ეკონომიკურ ინტერესებს ემსახურება პირველ რიგში. ეს გვექნება იანვრის ბოლოს, ამავე დროს იცით, რომ პროექტი უწყვეტ რეჟიმში ხორციელდება, ანუ სამშენებლო სამუშაოები, ამაზე საჯაროდ ქონდა კომუნიკაცია მოსახლეობასთან, ჯერ კიდევ არჩევნებამდე ჩვენ ქონდა დიდი პრეზენტაცია, როდესაც უკვე სამშენებლო სამუშაოების დაწყება დავაანონსეთ და ახლა აქტიურ ფაზაშია, ალბათ უახლოეს ხანებში სამინისტრო გააკეთებს საზოგადოებისთვის საინფორმაციო რგოლს და კომუნიკაციას თუ როგორ მიდის სამშენებლო სამუშაოები, რომელიც მე ვფიქრობ, რომ გეგმაზე უფრო სწრაფად ვითარდება და ისე რომ იმ დედლაინებს, რომელიც მოსახლეობას შევფერდით, ჩვენ აბსოლუტურად დედლაინებში ჩავჯდებით. მოგესალმებით, შალვა სუმბაძე, საზოგადოებრივი მაუწყებელი, ვინაიდან ანაკლიის სპორტი და მსხვილი საინვესტიციო პროექტები ვახსენეთ, ინვესტიციების მოზიდვაში დიდწილად მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების შეფასებებს.
თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია, კომუნიკაცია, თუნდაც ამ არასტაბილური ვითარების ფონზე, როგორია საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების შეფასებები საინვესტიციო გარემოსთან, ეკონომიკურ ზრდასთან მიმართებით და ხომ არ ელოდებით ამ მიმართულებითაც გარკვეული ტიპის პრობლემებს. რა თქმა უნდა, გეთანხმებით საინვესტიციო ფონდს განსაზღვრა, საინვესტიციო ფონდის შეფასების ერთ-ერთი ობიექტური ალბათ შედარებით ობიექტური, მოდით ასე ვთქვათ, საზომი არის საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების დასკვნები. თქვენ იცით, რომ ჩვენ ბოლო შეფასებით შევინარჩუნეთ ჩვენი სუვერენული საკრედიტო რეიტინგი, აქედან გამომდინარე მიუხედავად ბევრი გამოწვევისა, რომელიც იქ აღწერილი იყო, მათ შორის ეს უკავშირდება ძირითადად პოლიტიკურ პროცესებს, თუმცა ეკონომიკური, მაკროეკონომიკური პარამეტრების სიჯანსაღე გვაძლევს საშუალებას შევინარჩუნოთ ჩვენი კრედიტო რეიტინგი, აქედან გამომდინარე, ეს არის მნიშვნელოვანი ობიექტური წყარო ინფორმაციის ინვესტორებისთვის საინვესტიციო გადაწყვეტილების მისაღებად. ვფიქრობ, რომ მომავალ პერიოდში მით უმეტეს პოლიტიკური სიტუაციის სტაბილიზაციის პარალელურად ჩვენ შევძლებთ, რომ მათ შორის გავიუნჯობესოთ ჩვენი მდგომარეობა და კიდევ უფრო მიმზიდველი გავხადოთ საქართველოს ინვესტორებისთვის. ამისთვის ყველაფერი კეთდება, მაგრამ ამის საფუძველი, რა თქმა უნდა, არის წლების წინ დაწყებული მნიშვნელოვანი სტრუქტურული რეფორმები, რომელიც ჩვენი ეკონომიკის მდგრადობას რეალურად ასახავს. მოგესალმებით, მაია არაბიძე, ბიზნეს ინსაიდერი. თქვენ ბრძანეთ, რომ პოლიტიკური მდგომარეობა, ის პოლიტიკური მდგომარეობა, რაც ქვეყანაში ეკონომიკაზეც გარკვეულ ასახავს სწავლებს. ბიზნესის ნაწილი ამბობს, რომ მიმდინარე თვეებში, ეს არის ნოემბერი და დეკემბერი, მათ დაგეგმილი ჰქონდათ გარკვეული ბიზნეს აქტივობები და მიყვებიან ამ სქემას და გეგმას. და ეს ყველაფერი უკვე ხელშესახები გახდება 2025 წლის პირველ კვარტალში. მე მაინტერესებს, რას აპირებს მთავრობა, რას აპირებს ეკონომიკური გუნდი იმისათვის, რომ თქვათ, ის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, რაც დაგეგმილი ჰქონდათ თქვენ პირველი კვარტალისთვის, აღსრულდეს და შესრულდეს. ასევე საინტერესოა ტურიზმის ნაწილში რას აპირებთ, რადგან ტურიზმი მთლიანი შორა პროდუქტის მნიშვნელოვანი წილი გამოირჩევა და სასტუმროები უკვე გარკვეულ პრობლემებზეც საუბრობენ. ანუ გადაიხედება ეს გეგმები, ის თუნდაც მარკეტინგული კამპანიები, რაც გააქვთ 2025 წლისთვის და თქვათ უფრო გაძლიერდება გარკვეული მიმართულებები თუ რა გზით წახვალთ მოკლედ. და ასევე საინტერესოა ინვესტორებთან ურთიერთობაში იმისათვის, რომ მეტი ინვესტორი მოვიზრდეთ და დავარწმუნოთ, ასე ვთქვათ, რომ ჩვენი ევროპული გზისთვის არ გადაგვეხვევია, უფრო გავაძლიერებთ მუშაობას, თუნდაც ეს იქნება ატაშეების მიმართულებით საელჩოებში, ანუ რა გზით წავალთ ინვესტორებთან მჭიდრო ურთიერთობაზე. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოლოდინი როგორია, ჩვენი მოლოდინი ასეთია, რომ ეკონომიკური პროცესები განვითარდება გეგმის შესაბამისად, ამქედან გამომდინარე ჩვენ მნიშვნელოვანად არ ვფიქრობთ, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზის გადახედვა მოგვიწევს 2025 წელს. იცით, პირიქით ჩვენ უფრო კონსერვატიულად გეგმავთ ხოლმე ეკონომიკურ ზრდას და იქიდან გამომდინარე, რომ გაუთვალისწინებელი ფაქტორები შეიძლება ყოველთვის იყოს, ჩვენ შესაბამისად ჩვენი დაგეგმა ბევრად უფრო კონსერვატიულია, ვიდრე რეალურად მერე შედეგები დგება ხოლმე. ჩვენ რამდენიმეჯერ მოგვიწია იგი 2020 წელს ეკონომიკური ზრდის პროგნოზის გადახედვა, შესაბამისად მათ შორის ცვლილებები ბიუჯეტში, იმიტომ რომ ბევრად უფრო მაღალი იყო ეკონომიკური ზრდა და ბევრად უფრო მეტი იყო საბიუჯეტო შემოსავლები. აქედან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ, რომ მინიმუმ დაგეგმილ მაჩვენებლებს ჩვენ 2025 წლისთვის შევინარჩუნებთ, თუმცა იმისთვის, რომ რა თქმა უნდა, რა მოლოდინიც ჰქონდა, რომელიც ოფიციალურ, ფორმალურ პროგნოზზე უფრო მეტი უნდა იყოს, ამისთვის მეტი სამუშაოა საჭირო, მათ შორის ტურიზმის სექტორის წარმატება ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მუშაობთ მეზობელ ქვეყნებთანაც, მათ შორის იმისთვის, რომ ჩვენ გავზარდოთ ტურისტული ნაკადი, იცით, რომ დღეს ჯერ კიდევ სახმელეთო საზღვარი აზერბაიჯანთან არ მუშაობს და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტურისტული ბაზარია. ნახოთ, ჩვენ გვექნება გვაქვს გარკვეული დიალოგი იმისთვის, გარკვეულ რეჟიმში ჩვენ მოვახდინოთ ორგანიზებულად იგივე ტურისტული ჯგუფების შემოყვანა მეზობელი ქვეყნიდან, ასევე სხვა ტრადიციულ და ახალ ბაზრებზე ჩვენ გვექნება აქტიური საკომუნიკაციო კამპანიები, როგორც დაგეგმილია და მნიშვნელოვნად გაზრდილია ამ მხრივ ჩვენი დაფინანსება იგივე 2025 წელს მარკეტინგული კამპანიების კუთხით. ასევე მიმდინარე წელსაც, მიუხედავად მოვლენებისა, რომელიც რა თქმა უნდა პირველ რიგში ტურიზმის სექტორზე აისახება ნეგატიურად, რა თქმა უნდა, ჩვენ მაინც ვაგრძელებთ ჩვენს ღონისძიებებს, იცით, რომ ბაკურიანში შეიძლება
ამოვლენების ფონზე ცოტა ჩაიკარგა, მაგრამ ჩვენ ერთ-ერთ საერთაშორისო მნიშვნელოვან სამთო-სათხილამურო ტურნირს მასპინძლობთ საქართველოში. მსოფლიო თასის ეტაპი ტარდება FIS-თან ერთად, აქედან საქართველოს ეს თვლიან კურორტის პოპულარიზაციას უწყობს ხელს, ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ცნობადობის ასამაღლებლად ევროსპორტზე იცით რომ მთელი მსოფლიო თუ არა ევროპა მაინც უყურებს ამ ტურნირს და რა თქმა უნდა ბაკურიანის პოპულარიზაცია ხდება. ასეთი ღონისძიებები ჩვენ მიმდინარე სეზონში დაგეგმილი გვაქვს სხვა სამთო-სათხილამურო კურორტზე, ესე რომ ზამთრის სეზონზე ჩვენ ვიქნებით აქტიურები იმისთვის რომ ეს სეზონი იყოს წარმატებული ჩვენი ბიზნესისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა გვესმის რომ თბილისის მოვლენების გამო გარკვეულწილად დაზარალდა თბილისის სტუმარ-მასპინძლობის სექტორის გარკვეული ნაწილი, ეს გვესმის იმედია რომ ეს მალე გამოსწორდება. მოგესალმებით, გელა ბოჩიკაშვილი, რადიო თავისუფლება. დავიწყებ შეხვედრით, მაინტერესებს კომპანიები როგორ შეარჩიეთ. იყო თუ არა ისეთი კომპანიები, რომლებსაც გაუგზავნეთ მოწვევა და არ მოვიდნენ, თვითონ მათ გამოხატ ეს შეხვედრის სურვილი და ასე თვით ორგანიზებით მოვიდნენ, როგორ მოხდა, რო აგვიხსნათ, რომელი კომპანიები არ მოვიდნენ და ასე შემდეგ დეტალები რო გითხრათ შეხვედრის შესახებ. აი მაგალითად მაგთის წარმომადგენელი თუ ესწრებოდა, იმიტომ რომ საქართველოს ეკონომიკა ალბათ რაღაც პროცენტით დამოკიდებულია ამ კომპანიაზე, რადგან სატელეკომუნიკაციო ბაზრის საკმაოდ დიდი პროცენტი უჭირავს გარდა მობილური ასე ვთქვათ მობილური ინტერნეტისა და მობილური სამსახურის, ასევე ინტერნეტით უზრუნველყოფს საქართველოს ტერიტორიის დიდ ნაწილს. დიახ, ამაზე ალბათ უფრო დეტალურად მოგახსენებთ თავრობის ადმინისტრაცია, კონკრეტულად თავრობის ადმინისტრაციამ გააკეთა ორგანიზება ბიზნესთან დღევანდელი შეხვედრის, თუმცა იქიდან ეს იყო ძირითადად მსხვილი ბიზნესი წარმოდგენილი, აქ იყო წარმოდგენილი ყველანაირი მოსაზრების და პოზიციის მქონე ბიზნესმენები, განსაკუთრებით აქტიურად ვინც გამოხატავდა პროტესტს ხელისუფლების მიმართ, ის კომპანიებიც, ამ კომპანიების მფლობელებიც ესწრებოდნენ დღევანდელ შეხვედრას, მათ შორის მათ თავიანთი კრიტიკული აზრი დააფიქსირეს დღევანდელ შეხვედრაზეც. სხვა შორის ძალიან დიდი იყო წარმომადგენლობა, ფაქტიურად დარბაზი იყო სავსე, ანუ ყველა ის ადამიანი, რომელიც პრინციპში გათვლილი იყო, რომ დაესწრებოდა შეხვედრას, ალბათ დაესწრო, თუმცა ვინ განაცხადა უარი ამას შესახებ თავრობის ადმინისტრაცია თუ გაქვთ ეს თუ გექნებათ ეს კითხვა დარწმუნებული ვარ დეტალურად და ამომწურავ პასუხს გაგცემთ. რაც შეეხება იმას, რომ დღეს დაფიქსირდა, დღეს გადაწყდა, რომ ნებისმიერ ჯგუფთან ბიზნესის პრემიერ-მინისტრი მზად არის რომ გააგრძელოს დიალოგი, აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, ანუ თუ რომელიმე ბიზნესს სურვილი ჰქონდა ხელისუფლებასთან კომუნიკაციის, პირდაპირ დიალოგის, მათ შორის პრემიერ-მინისტრთან, მათ ეს შესაძლებლობა ექნებათ, იმიტომ რომ ზუსტად ასე გადაწყდა, რომ ვისაც აქვს სურვილი რომ მიიღოს დიალოგში მონაწილეობა, მათ შორის საჯაროდ, რომელიც იქნება მედიის მიერ გაშუქებული, ყველასთვის ეს კარი ღია. აი თქვენ თუ მიეცით ხელშესახები დაპირება, რომ აი მაგალითად თქვენი გაყიდვები გაიზრდება ამდენი პროცენტით, შეიცვლება ეს თუ არ მოხდება, რაც გააკეთებს მთავრობა. აი კონკრეტული ხელშესახები დაპირებები თუ მიიღეს გარდა იმ ბიზნესმენებმა, რომლებიც თქვათ სრულად იზიარებენ სახელმწიფო პოზიციას, მიაჩნიათ რომ ანუ პრობლემა არ აქვს მათ ბიზნესს, ამ შეხვედრაზე მოვიდნენ ისეთი წარმომადგენლებიც, ბიზნესის წარმომადგენლებიც, რომლებიც ხედავდნენ თუნდაც არჩევნების ჩატარების საჭიროებას. აი თქვენგან რა კონკრეტული დაპირება მიიღეს, თუ ეს მდგომარეობა არ შეიცვლება, რას გაუკეთებს საქართველოს მთავრობა ამ ბიზნესებს? ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ თქვენ შეგიძლიათ ამაზე რა ვიცი, ალბათ თქვენი მოსაზრება გექნათ. რა თქმა უნდა, ჩვენ რამდენი პროცენტით გაიზრდება ვინმეს გაყიდვა, ან როგორი იქნება მათი კონკრეტული ბიზნეს აქტივობა, ამაზე ვერ ვისაუბრებთ. თქვენ თქვით რომ ყველაფერი შეიცვლება და აი კონკრეტულად რა დაპირება ხო? ეს ხო ახლა თქვენ თქვით მეგონა ზოგადი რომ არ იყოს, დიახ. კი, ამიტომ ზოგადი რომ არ იყოს, ჩვენ ვისაუბრებთ კონკრეტულ გეგმაზე, ხელისუფლებას რა გააჩნია პოლიტიკის თვალსაზრისით. ეს არის ის კონკრეტული ნაბიჯები, მათ შორის საერთაშორისო ასპარეზზე და ასევე შიდა პოლიტიკის კუთხით, რომელიც გულწრფელად პრემიერ-მინისტრმა გაუზიარა ბიზნესს. ფაქტიურად ყველა კითხვა, რაც ბიზნესმა დასვა, იყო პასუხგაცემული დღევანდელ შეხვედრაზე, ამიტომ რა კითხვაც ბიზნესს ჰქონდა, დღეს პასუხი გაეცა. კითხვები იყო მთავრობამ აიღო ვალდებულება, რომ აი თქვათ დაუკომპენსირებდა რაღაც განსხვავებას. აი მაგალითად პრემიერ-მინისტრმა წინა ბრიფინგზე თქვა ესეთი რაღაც, რომ ვინც დასანქცირდებოდა
მას სახელმწიფო აუნაზღაურებდა ამ დანაკლისს. თქვენგან მიიღეს რაიმე დაპირება? აი კონკრეტული ეს არის განხილვის საგანი. ეს არის განხილვის საგანი. კი ბატონო, ინვესტიციების ნაწილზე თქვენ ისაუბრეთ, მაგრამ თუ შეგიძლიათ რომ უფრო მეტი დეტალი გითხრათ, მაგალითად მესამე კვარტალში ინვესტიციები იყო ისეთი დაბალი, როგორიც არ ყოფილა ბოლო 3 წლის განმავლობაში. იყო 197 მილიონი დოლარი. ხო, ანუ რას უკავშირებთ თქვენ ინვესტიციების კლებას? რა მოლოდინი გაქვთ ახლა, როცა თქვათ პირველად სახელმწიფოს პირველად საქართველოს ისტორიაში ყავს სანქცირებული მინისტრი და მინისტრის მოადგილეები. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ შემცირდება თუ არა, თუ გაიზრდება ჩვენი პარტნიორი ქვეყნებიდან ინვესტიციების მაჩვენებელი და როგორ? კი ბატონო. პირველ რიგში გეტყვით, რომ ინვესტიციებთან დაკავშირებით ჩვენ შეფასებებს გავაკეთებთ წლის ჭრილში ხოლმე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით 2024 წელი იყო არაორდინარული საარჩევნო წელი იყო. ამის მიუხედავად ჩვენ მქონდა მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზრდა და ბიზნეს აქტივობა, თუმცა გვესმის, რომ შეიძლება საერთაშორისო ანუ უცხოური პირდაპირ ინვესტიციების კუთხით იყოს შემცირება, ეს ძალიან ლოგიკურია, მე ვფიქრობ, რომ არ არის საპოლემიკო ეს საკითხი, როდესაც უცხო ქვეყანაში ახდენს ვიღაცა ინვესტირებას, ის ელოდება უფრო სტაბილურ გარემოს, არჩევნების წინ უცხოური ინვესტორების ქცევა განსხვავდება იგივე შიდა ინვესტორების ქცევისგან, იმიტომ რომ ბიზნესი, რომელიც წლების განმავლობაში არის ქვეყანაში წარმოდგენილი, მათთვის უფრო პროგნოზირებადია ეს გარემო, ვიდრე იგივე უცხოელი ინვესტორებისთვის. აქედან გამომდინარე, მესამე კვარტლის გარკვეული მონაცემების ცვლილება აბსოლუტურად ლოგიკურად ახსნადია. რაც შეეხება 2025 წელს, ჩვენ რა პროგნოზები გვაქვს? სანქცირება თუ აისახება? დიახ, რა თქმა უნდა, მე ამაზე თქვენ ალბათ არ ესწრებოდით, შეიძლება შეხვედრის პირველ ნაწილში გავაკეთე კომენტარი. ბუნებრივია ეს ნეგატიურად აისახება, ბუნებრივია ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია. ის თქვი, რომ მე დარწმუნებული ვარ და ამისი საფუძველი გვაქვს, რომ ჩვენ ამ მდგომარეობას შევცვლით, გამოვასწორებთ, ანუ ახალ ადმინისტრაციასთან ჩვენ გვექნება ჩემი მოლოდინით და ფაქტობრივად დარწმუნებული ვარ ამაში, ძალიან მჭიდრო, კარგი თანამშრომლობა, ჩვენი სტრატეგიული თანამშრომლობა განახლდება და ხარისხობრივად კიდევ უფრო მაღალ დონეზე. ამის ბევრი წინაპირობა არსებობს, მათ შორის ერთ-ერთი ის, რომ ჩვენ აბსოლუტურად ერთგვარი იდეოლოგიური საფუძველი გვაქვს, ანუ სრული თანხმედრა გვაქვს ახალ ადმინისტრაციასთან. მათაც იმ გამოწვევებთან მოუწიათ და ალბათ დაპირისპირება რა გამოწვევებიც მათ შორის ჩვენმა ხელისუფლებამ გაიარა, ამიტომ ძალიან ბევრი საერთო მოგცემს იმის წინაპირობას, იმის საფუძველს, რომ ჩვენ ძალიან წარმატებული თანამშრომლობა შეიძლება გქონდეს უკვე ამერიკის ადმინისტრაციასთან 2025 წელს. ამიტომ ეს ვითარებაც გამოსწორდება, მათ შორის ინვესტორების აღქმა იქნება ძალიან პოზიტიური, ისე რომ ჩვენ შევინარჩუნებთ მაღალ ეკონომიკურ აქტივობას და ზრდა საბოლოოდ 2025 წელსაც. თქვენ სავარაუდოდ გაქვთ მონაცემები, აი ბოლო ერთი თვის განმავლობაში, ან თუნდაც არჩევნების ამის შემდეგ ერთი კითხვა კიდევ მექნება. თუნდაც ბოლო პერიოდმა როგორი გავლენა იქონია უძრავ ქონებაზე, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, საახალწლო პერიოდში აქვთ ხოლმე ასე ვთქვათ მატება წინა წლის დანარჩენ თვეებთან შედარებით. თქვენ თუ შეგიძლიათ გითხრათ რა დაახლოებით რა პროცენტი არის კლება და ეს რა ნაწილია, როგორ აისახება თვითონ ამ სექტორზე და როგორ შეგიძლიათ რომ დაეხმაროთ ამ კომპანიებს. თქვენ შეხვედრაზე დღეს იმყოფებოდა რამდენიმე წარმომადგენელიც კი და მეტი დეტალი რომ გითხრათ რა პრობლემებს ისაუბრეს და თქვენ კი ბატონო, ეს საკითხი ასევე არ იყო განხილვის საგანი, თუმცა შემდგომი შეხვედრების დროს შეიძლება ბიზნესმა სხვადასხვა საკითხი დააყენოს, რომელზეც კონკრეტულად ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ. ჩვენ არ ვკამათობთ, მე საერთოდ არ მგონია რომ ამ დღევანდელი შეხვედრის დროს საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დავსვი ის საკითხი, რომ პოზიტიურად თუ ნეგატიურად ისახება მომდინარე მოვლენები ბიზნესზე, თქვი რომ ცალსახად ეს არ არის ბიზნესისთვის ხელშემწყობი გარემო, ცალსახად ეს ნეგატიურად ისახება, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თქვენსა და ჩემს შორის აქ საკამათო არაფერია, მე უბრალოდ ვამბობ იმას, რომ მოკლევადიანია ასეთი ზემოქმედება ბიზნესზე, ეს გამოსწორდება და წლიურ ჭრილში ჩვენ გვექნება მნიშვნელოვანი პოზიტიური შედეგები, როგორც ინდივიდუალ ბიზნესის კუთხით, ისე რა თქმა უნდა მაკროეკონომიკურად მთლიანად ეკონომიკის კუთხით. რამდენიმე დღეში უნდა ამოქმედეს კანონი, რომელიც დაარეგულირებს პიროტექნიკის საკითხს. ორ კითხვას გავაერთიანებ ამ ნაწილში. მაინტერესებს ერთი ის კომპანიები თუ ცალკეული ბიზნესმენები, რომლებმაც შემოიტანეს პიროტექნიკა, რა ბედი ეწიათ მათ? აქვთ თუ არა დარჩენილი ეს პიროტექნიკა გასაყიდი? ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ პიროტექნიკა იყიდება რომელიმე მაღაზიაში ან თუნდაც ბაზრობებზე. ან მე ყოველ შემთხვევაში არ შემხვდები, თუ თქვენ გაქვთ ინფორმაცია გითხარით სად იყიდება, თუ არა და არის თუ არა მარაგებში აქვთ თუ არა დარჩენილი და სახელმწიფო რას დავასრულებს, სახელმწიფო რას აპირებს ამ კუთხით, აპირებს თუ არა მათ დახმარებას, იმიტომ რომ ახალი
რეგულაცია ითვალისწინებს ლიცენზირებასაც. მეორე საკითხსაც აქვე დავამატებ, კიდევ ერთი რაც აქციების დროს გახდა ასევე აქტუალური, დამცავი საშუალებები როგორც არის ნიღბები სრულად ამოაღებინეს ან ამოიღეს კომპანიებმა გაყიდვიდან. მაინტერესებს როგორ შედგა კომუნიკაცია ამ კომპანიებთან, ეკონომიკის სამინისტრო ან ვიცე-პრემიერის როლში თუ იყავით თქვენ რაიმენაირად ჩართული და რამდენად გამართლებული არის თავისუფალი ეკონომიკის ფარგლებში, თქვათ კომპანიებმა ამოიღონ გაყიდვიდან აქციების პერიოდში მსგავსი მოწყობილობები. კი ბატონო, მოგახსენეთ, პირველ რიგში რაც შეეხება პიროტექნიკას. პიროტექნიკა მთელ მსოფლიოში ძალიან მკაცრად რეგულირდება, იმიტომ რომ ეს არის ადამიანის ჯანმრთელობისთვის შეიძლება რისკების შემცველი პროდუქტი. აქედან გამომდინარე, ბევრი რამ ჩვენს ქვეყანაში დავარეგულირეთ, მათ შორის ბევრი რამ დარეგულირდა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე დღის წესრიგით და დაუახლოვდა ევრონორმებს. ბევრი რამ, რა თქმა უნდა, ჩვენი ინდივიდუალური დღის წესრიგის ნაწილია, რეგულაციები, რომელიც საჭიროა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. პიროტექნიკა თითქმის ყველა ქვეყანაში რეგულირდება მკაცრად, თავისი წესები გააჩნია. საქართველოშიც ალბათ ეს დრო მოვიდოდა და დარეგულირდებოდა, დღეს გადაწყდა ამის დარეგულირება და შესაბამისად მათ შორის იქნება ეს ლიცენზირებადი სამუშაო, ისევ ჩვენი ქვეყნის საქმიანობა, ისევ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უსაფრთხოების ინტერესების დასაცავად. სხვა რაღაც კითხეთ, მე კითხეთ. კი, რაც შეეხება ბიზნესთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით მე ინფორმაცია არ გამაჩნია, თუმცა კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ეკონომიკის სამინისტრო ყოველთვის ღია ნებისმიერ ბიზნესთან დიალოგისთვის, ჩვენ სხვადასხვა ფორმატით ვსაუბრობთ ბიზნესებთან, როგორც ინდივიდუალური შეხვედრები გვაქვს, ისე გვაქვს ასოციაციების ფორმატში დიალოგი სხვადასხვა ბიზნეს სექტორთან. აქედან გამომდინარე, როდესაც ბიზნესი ამ საკითხს დააყენებს, ჩვენთან მოიტანს პრობლემატიკას, ჩვენ გავაანალიზებთ და გვექნება შესაბამისი რეაქცია. ნიღბების ნაწილებს მიფარს ნიღბებზეც იგივეს კი მეორე. ანუ როგორ მოხდა კომპანიებთან კომუნიკაცია, მაგალითად დომინო, გორგია, არაერთი ჰიპერმარკეტი იყო, სადაც ეკონომიკის სამინისტრო ამ შემთხვევაში არ იყო, ამ პროცესში ჩვენ არ ქონდა ამ კომუნიკაციაში მონაწილეობა. არ დაინტერესდით? ერთ დღეს როგორ გაუჩინარ და ყველა ბაზრით მე გითხარი, გაგეცით, რომ ჩვენ პრობლემა არ გვაქვს ბიზნესთან საუბრის. ბიზნეს არ აქვს ბარიერი ჩვენთან კომუნიკაციის. ასე რომ როცა ბიზნეს პრობლემა ექნება, ისინი ძალიან მარტივად შუამავლების გარეშე, მათ შორის მედია შუამავლების გარეშე ჩვენ გაგვაგებინებენ ამას. დიდი მადლობა. კარგად.